მამის სახელითა ბაბისა და ძისა და წმინდისა სულისა. ღმერთმა დაგლოცოთ, გილოცავთ დღევანდელ დღეს მარიამობა, მთელი საქრისტიანოსი და განსაკუთრებით ქართველი კაცისთვის ეს განსაკუთრებული დღესასწაულია და არ მოუშალოთ ქართველ და ყველა ქრისტიანს იმედი და მადლი წმინდა მარიამისა. ერთხელ წმინდა ბაბას ჰქონდა ესეთი სწავლება, რომ ღვთისმშობელიო თავის დღესასწაულზეო ყველას აჯილდოებსო. ვის რით? ჩამოთვლილია ძალიან ბევრი რამე, ეხლა რომ ჩამოვთვალო შეიძლება აღარ მახსოვს, მაგრამ ძალიან ბევრი რამ სხვადასხვა ტიპის საჩუქარია ჩამოთვლილი. ესე იგი ეს იმის მიხედვით, ვის რა ფასეულობა აქვს ამ ქვეყანაში, ჩვენ ადამიანები სხვადასხვა რამისთვის ვცხოვრობთ, სხვადასხვა რამეზე ვფიქრობთ, სხვადასხვა რამეზე ვოცნებობთ და იქ ჩამოთვლილია ისე, რომ ვისაც რა ვთქვათ, კუტრი არის თავში, ვის სადაც არის გული თქვენი, იქ არის წამოვიდეთ. ესე იგი და აი ეს არ შეიძლება რომ დღეს არ იგრძნოს ადამიანი. ყოველთვის იგრძნობა, ყველა ადამიანში იგრძნობა, რომ დღეს ყველა დასაჩუქრებული ვარ და მადლობა ღვთისმშობელს, მაგახალო.